ეს პერიოდი, რაც ჩვენ გამვლეთ 28 ნოემბრიდან მოყოლებული 4 ოქტომბრის ჩათვლით განსაკუთრებით, ვინაიდან ეს ერთგვარი ჩამკეტით არის აღმოჩნდა, უჩვენებს ორ რამეს. პირველი, რომ საზოგადოებრივი პროტესტი არის ძალაში და მიუხედავად სხვადასხვა ეგზოტიკური განცხადებებისაც ჩვენ ვისმენთ, ეს პროტესტი არსად არ წასულა და დღევანდელი მარშიც სწორედ ამის გამოვლინება არის, მაგრამ არის მეორე საკითხი, რომელიც პროტესტის პოლიტიკურ სიფრთხეში გადაყვანას ემსახურება. ალბათ აქ არის ის საკითხი, სადაც ყველაზე მეტად გვიჭირს, სადაც ყველაზე მეტად მოვიკოჩლებთ. არადა პოლიტიკური გაგრძელების გარეშე არსებით ხელშესახებ შედეგზე საუბარი ძალიან რთული არის. ეს ალბათ დადგა დრო, რომ გააზრებულ იქნეს გამვლილი პერიოდი, გააზრებულ იქნეს, რომ საზოგადოებაში გაჩნდა დაკვეთა სისტემურ პოლიტიკაზე, ხედვებზე დაფუძნებულ პოლიტიკაზე, გასერიოზებულ პოლიტიკაზე, ისეზე, რომელიც არის პირველ რიგში ორიენტირებული ადეკვატურობაზე და თანამონაწილეობაზე. ამ ხილ სამწუხაროდ უნდა აღვნიშნოთ, რომ პოლიტიკურმა ველმა ეს გამოსთა ვერ ჩააბარა. ამდენად თუ პროტესტ ზოგადად ჭირდება შველა სწორედ იმ ხრივ, რომ აი ამ მოთხოვნას დროზე გამოუჩნდეს მიწოდება. მე ჩემ თავზე ავიღებ სითამამეს ჩემი და ჩემი კოლეგების სახით განვაცხადო, რომ ჩვენს ანალიტიკურ ცენტრს გამომდინარე მისი ისტორიიდან, გამვლილი გზიდან აქვს სწორედ ის შინაარსობრივი იდენტობა და რესურსი, რომ სწორედ აი ამ მიწოდებას ხელი შეუწყოს და უზრუნველყოს. სხვაგვარად რო ვთქვათ, ჩვენ გამომდინარე ფორმულიდან, რომ ვიაზროვნოთ პოლიტიკურად და ვიმოქმედოთ პოლიტიკურად, ერთგვარ მზაობას ვაცხადებთ იმაზე, რომ არა მხოლოდ პროცესების შეფასებით, არა მხოლოდ პროცესებზე აზრის ფორმირებით, არამედ პროცესებში უშუალოდ თანამონაწილეობით, პროცესების ფორმირებაში მივიღოთ უფრო მეტად აქტიური მონაწილეობა. აი ამაში შეიძლება ჩვენ გამოვხატოთ ეს ფორმულა, ვიაზროვნოთ პოლიტიკურად, ვიმოქმედოთ პოლიტიკურად. ჩემი აზრით დღეს შინაარსობრივი მხარე გაცილებით უფრო არსებითი არის, ვიდრე ფორმალობა. ფორმალობას მოელევა, ფორმალურ მხარის ჯერი დადგება, ის დაგვეწევა, მთავარია ჩვენ შინაარსობრივად ეს მიწოდება ვუზრუნველყოთ. ამისათვის მზად ვართ.